ადგილას ნისლი ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენაა, ხოლო მთისა და ზღვის ჰაერის გადაკვეთა განსაკუთრებულ კლიმატურ გარემოს ქმნის. ეს ტყიბულის კურორტია, სახელად საწირი. Ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის დასაწყისიდან ქუთაისელი ებრაელები საკუთარი შვილებით ხშირად სტუმრობდნენ ოკრიბის ამ პატარა კუნძულს და ჯანმრთელობას იკაჟებდნენ. Როდესაც დამსვენებელთა რაოდენობა მიმატა, მაშინდელმა მოსკოვის განათლების მუშაკთა პროფკავშირების რესპუბლიკურმა საბჭომ დელეგაცია გამოგზავნა და დაადგინა, რომ საწირის ჰავა სამკურნალო თვისებების მქონეა. Ეს შენობა აშენებულიყო 47 წელში მიტოვებული ყოფილიყო მეურნეობის კანტორად. Შეისყიდეს, გადაეცა მაშინ ბალანსიდან ბალანსზე, გაკეთდა მისი რემონტი და 76 წელში გავიდა უკვე ექსპლუატაციაში. Მაშინ აი ცოტა ხნის შემდეგ ერთი 2 წლის მერე აიგო დიდი სასადილო კლუბ სასადილოს კომპლექსი. Კომპლექსი სწორედ იმ ტერიტორიაზე გაშენდა, სადაც განსაკუთრებული კლიმატური ზოლი იყო. Გაირკვა, რომ აღნიშნული ჰავა გამორჩეულად სასარგებლო იმ ბავშვებისთვისაა, რომელთაც სუსტი სასუნთქი ორგანოები აქვთ და ზამთრის პერიოდში ხშირად ავადმყოფდებიან. Გარდა ამისა, კურორტის კლიმატი პატარებში ჭამის მადასაც აუმჯობესებს. Სწორედ ამიტომ მაშინდელი ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით დაიგეგმა 5-სართულიანი დასასვენებელი სახლის აგება, ხოლო სასადილო შენობიდან ახალსოფლის ტბამდე საბაგირო გზის გაჩენა. Უნდა მოწყობილიყო პლიაჟი და შექმნილიყო მთელი კომპლექსი. Თუმცა გასული საუკუნის 80-იანი წლებიდან ეგრეთ წოდებულმა პერესტროიკამ ახლი შენების იდეა საბოლოოდ დაანგრია და საკითხი არსებული შენარჩუნებაზე დასვა. Ეს სეზონზე გასულ წლებში მე ვამბობ 2000-ის წინ თუ იყო ასეულობით დამსვენებელი, ახლა უკვე ეს ციფრი ათეულებამდე შემცირდა. Მაგრამ არის ამსვენებლები, რომლებიც წლების განმავლობაში უკვე საწირეში ისვენებენ, მიჩვეული არიან საწირეს, უხდებათ და ესე ვთქვათ, მუდმივი დამსვენებლებია. Ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ აქ ვისვენებთ, უკვე მე-4 წელია დავდივართ, იმიტომ რომ ჯერ ჰაერი არის გადასარევი, მე-2 მიღება გვაქვს ძალიან კარგი. ლელას დამსახურებაა, რომ მე-4 წელია უკვე აქა ვართ, კმაყოფილები ვართ. Ძალიან დიდი მადლობა. Პატარა ბავშვი მყავს და კმაყოფილი ვარ. Ძალიან გაუმჯობეს და მისი მდგომარეობა ჯანმრთელობის ხრი. ბავშვის გამო დავდივარ 3 წელია საწირეში. Ძალიან კმაყოფილი ვართ, როგორც ბუნების სიახლით, ისე ადგილობრივი მომსახურეობით, მომსახურე პერსონალით. Ძალიან ფიქრობთ კიდევ, რომ კიდევ გავაგრძელო აქ მოსვლა. Საწირის დასასვენებელი სახლი პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების ბალანსია და დღეისათვის 60-მდე დამსვენებლის მიღება შეუძლია. Არა დაიღო დრო, როდესაც ჩამომსვლელთა რიცხვი იმდენად დიდი იყო, რომ საძინებლების ფუნქციას ხშირად აივნებიც ითავსებდა. Საკურორტო სეზონი 1 ივლისიდან იწყება და აგვისტოს ბოლომდე გრძელდება. Კურორტის უპირატესობა ისაა, რომ ზაფხულის პაპანაკებაშიც კი აქაური ჰავა სასიამოვნო სიკრილეს გპირდებათ. Სასიამოვნოა ბავშვებისთვის, ახლა მიუხედავად ამისა, ვისაც სურვილი აქვს, რომ დაისვენოს, ახლა შეიძლება ამ ეკონომიურ მდგომარეობასთან დაკავშირებით ისიამოვნოს აქ საკმაოდ და ჩვენც ახლა ამოვედით, ახლა რამდენადაც შეიძლება ვისიამოვნოს ჩვენც მათთან ერთად, ბებიები, შვილები და ასე შემდეგ. საიდან ძანდებით? ქუთაისია. მაყოფილი ვარ ძალიან აქაური პირობებით. Ანუ რაც აუცილებელია ქალისთვის და ბავშვისთვის, ხო ბუნებითაც კმაყოფილი ვარ ძალიან. ხო და მეტი შორს სასიარულო არც გადამიწყვეტია, იმიტომ რომ ხო ახლომახლოს რაც არის ის. Მე ახლა ვიყავ ტყიბულშიც ჩასული, სურსაძეც ფასები იგივეა რაც არის ახლა ქუთაისში, ამიტომ და ბუნება ახლა ბწინვალი აქ რო არის ადგილობრივად. Ძალიან მოწყობილობა არის, ჩაკეტილია, ბავშვები აქ არიან, თვალსაჩინოთ არის, გარეთ გასვლა არსად არ უწევს და ამიტომ რა ვიცი, კმაყოფილი ვარ ძალიან. Წლევანდელ სეზონზე საწირის კურორტი უკვე 53 დამსვენებელს მასპინძლობს. Ოჯახებთან ერთად აქ ბათუმის ნორჩი ფეხბურთელების კლუბიც დაკვდა, რომლებიც საწვნელ შეკრებას უკვე მე-4 წელია ოკრიბის კურორტზე ატარებენ. ზღვის შვილები აქაური მთის რელიეფს იმდენად კარგად შეეთვისნენ, რომ ნისლიან ბურუშიცკის სტადიონზე ბურთის გაგორება სასიამოვნო ჟრიამბულში იზრდება. Აღსანიშნავია, რომ საწირის ნისლი კურორტის სამკურნალო ფუნქციას 1-2 ზრდის და ხშირად მას ცნობილ სურამსაც ადარებენ. მე-4 წელიწადია უკვე ჩამოვდივართ. მოგწონს აქაურობა, კარგია, კარგი ჰაერია, კარგავს თავს და ყოველ 4 წელი არ გამოგვიტოვებია არც ერთი წელი.
როგორ ერთობით ხოლმე, როცა ჩამოდიხარ? ზვარდიშები გვაქვს დღეში სამჯერ. კვება გვაქვს, არა ჩოულებივი, კარგია, ძალიან მოგწონს და აკავობა ძალიან გვიყვარს. როგორც საკუთარ ოჯახში ისე გძნობ თავს, თალმატონი ნელას დამსახურება ეს ყველაფერი. სულ ყავს 30 ბავშვი ჩამოყვანილი. Ყველა სხვადასხვა ასაკები არიან გადანაწილებული, პატარებიც ყავს 2000 სამ წელში დაბადებული ბავშვი ყავს. Ასე რომ ეს პირველი შეკრება არ არის და ყოველთვის როგორც საკუთარ სახლში ისე ჩნობთ კიდე იმორებს თავს და დანარჩენი პირობები, შესანიშნავი პირობებია, როგორც ასადილოში, როგორც მოედანზე და ასევე საძინებლებში. Ჩვენ დიდი მადლობელი ვართ ამ კუთხის, ჰაერის, კლიმატის, ჩვენ ყოველთვის ზღვიდან ყოველთვის გვინდა რომ თაში წამოვიდეთ. მიუხედავად ამისა, დამსვენებლები კერძო საუბარში კმაყოფილებასთან ერთად დიდ სურვილსაც გამოთქვამენ, რომ კურორტის მიმართ მეტი ყურადღება იქნეს გამოჩენილი. Როგორც დასასვენებელი სახლის დირექტორმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, გასულ წელს გაკეთდა პროექტი, რათა მომხდარიყო არსებული შენობის რეკონსტრუქცია და ოთახები მთლიანად ლუქსების სტილში გადაკეთებულიყო. Აქვე უნდა მოწყობილიყო დიდი საკონფერენციო დარბაზიც. Tumca წელსაც დასასვენებელი ოთახი ძველებურად აუწყობელ როიალსა და უკვე მოცველებულ ნივთებს ინახავს. Მიუხედავად ამისა, ქალბატონი ლელა იმეც არ კარგავს, რომ კურორტის საწირე ოკრიბაში ტურისტული კომპლექსის მნიშვნელოვანი რგოლი გახდება და ქართველებთან ერთად უცხოელებსაც საკადრის მასპინძლობას გაუწევს.